მოგესალმებით ყველას. როდესაც მაგალითად ხის აი გასხვლა რამე გჭირდება, აუცილებლად უნდა აი ესე ცოტა ცერად წავაჭრათ, აი ესე ცერად, რომ წყალი არ დადგეს, ესე ცერად წავაჭრათ და სპეციალური მალამოსავით იყიდება სამთო ქიმიაში, ან შეიძლება თაფლის სანთელი გადააუსვაზეთ, შეიძლება გუდრონი გადაუსვა, გუდრონის ის კონდეს რა, რომ იმას ქნას, აჰა, მშვენიერი, რომ მოიშუშოს და რაღაცა ცუდად არ გამოგვივიდეს. აი, აჰა, ეს არის, ამას ქვია წამლობა. აჰა, ხის წამლობა. და შემდეგ, როდესაც უკვე ხეს ასე დაამუშავებ, ახლა ეს არის სიტყვაზე რაღაც ტოტი მოჭერი, აუცილებლად უნდა დამუშავებ, ახლა ამაზე ტოტი მოვჭერი, რომ უშლის ცუდად იყო და რაღაც ნაწილზე მე იქით დამყნობა მინდა და ამიტომ ეს ნაწილი გავაუქმე და ლამაზად იყოს. ახლა ეგ მაგალითად აი აიქეთ ცოტა აავალ გაჩვენებთ. აი აიქ მაგალითად არის უკვე გახარებული, დამყნობილი და შემდეგ გახარებული. აი ამებს ახლა უკვე მოვაცალოთ და მე დანარჩენი რომ წავიდეს. ჰაერმა გაუაროს, გამოუაროს. აი ეს უკვე მოვაცალოთ. ეს არის ერთი წლის წინ გახარებული, აი გადავიღე ფიქით და გაჩვენე.